ჩემთან ბავშვი ვარ. ძალიან კარგი. პაემანზე მოხვალდა ჩათვალე რომ გასწორდით. მოდი, მოდი აქშელ აწირაკო. ეჩ? რა მოხდა? შენი პატარა მეგობრის დამალვა და მისთვის ხელის დაფარება აღარ გამოგივა. დილით გამოგვაგდეს. წესები შეიცვალა. რა უნდა ვქნათ? მიყვარს ეს სიმღერა. თუცმა? წელტუჩა. თუცმა? სახრახნეში. ნახოთ. გამოდი მეგობარო, სადაც არ უნდა იმალებოდე. ისა, მოდი. მოდი, ანა უსაულს რა ზრია? ორო თუშულსა. ისევ თავიდანა გაწყობ. უფრო მაღალი და ნაკლებად ბანჯგლიანი იქნები. მეყო ბანჯგლიანი. არა, არა, არა! ამ პომან ცუცუ. ე, დედა ჩემს ნუ ეხები. გარეგნობის შეცვლა მოგიხდება. ვესადა ჩემსავით ლამაზი ყოფილიყავი, მაგრამ როგორ ჩანს, რაღაც შემეშალა. არა! თამამა! დაბა მომყევი, თუ მივახდოთ. თუ ხალი ხარ? ბალკანესანი არიან. აჰა, გაქცევა გინდოდა და არა. ვერსად წამიხვალ. ყოველთვის ხელს მიშლი. გოგონა სად არის? გოგოს დაუკენი. ალო? კუბრა ბაბო, ჩემ სახლში უცხო პლანეტელები შემოიჭრნენ. არა, არა, არა. უცხო პლანეტელები არა. დუდურ მორძე ხატრა. ჩემი ძაგლი წაყვანა უნდა. დაგონები ჩარევა საჭირო არ არის. ყველაფერი რიგზეა. ლილო, ეს ვინ იყო? ნუ გაშინიათ, ჩემ აზაღმა ელექტროხერხი იყო. ლილო, არ გათიშო. იარაღი თამაში არ შეიძლება. ო, კარგი. მადლობა. ო, ახლა გამახსენდა, დღეს ხომ დაბადების დღე გაქვს. გილოცავ. შობა გილოცავ. შობა ჯერ არ არის. ხანო გას გილოცავ. წავედი. დამიჭრა და თავდება დამიჭერე. ნამდვილი ფასია. არა, ხელი კარტოფილი. აი, სამი კარტოფილი. ხუთი ხელი კარტოფილი. ხუთი კარტოფილი წემა? დედა მიხა? შენ? ხარ. აა, მომიგე. აა,